გაებულია ხალხი, მე გზა გვინდა, მაშინია უნდა გაკეთდეს გზა, რაც არის, რაც არ არის გაკეთებული, რატო უნდა თქვა გაკეთებულია? არ არის გაკეთებული და ვიხრჩობით აგერ ნაგავში. ერთი წელია რო დაყარენ, მოვიდა მეორე წელი და ახლა კიდევ დაყრენ ახალ. დაძველდა ეს ქვა ახლა და ახალ შეცვლიან. აკავშირებს ცაგერს, ლენტეხს, წყალტუბოს, მარტო ჩვენ კი არა, ჩვენი გზა კი არა, გავაგზავნე პრეზიდენტის სახელზე ერთი წლის წინ. ისა 500 კაცი არის, 500 კაციანი ხელმოწერა. დაგვიბრუნდა იქიდან პასუხი, ეგ იგი გათვალისწინებული იქნებითო, მაგრამ რომელ წელში და რო ვიცი არ ვიცი. ვიხრჩვებით, ბავშვები გარმო ვერ გარმოგვიშვია. სროულობს მაშინები ქვევრს, ფეხი კი რაღა მიმატეხა, კაცო ეს როგორ შეიძლება? თქვენი ძმა, ჩვენ დიდი პატივი ვეცით და ხმას ვაძლევდით, იდგა ამნაირ ორმოებში აქ. დღეს რო ორმოებია, რატო აღარ მოგვაკითხა და არ ნახულობს, ჩვენ დავიხრჩობით, მაშინ ხო ყეები ვიყავით მისთვის. წელს და გეგმილი არის მიმდინარე გზის მოვლა, პატრონობა, შენახვა, ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ რაც არის არსებული პრობლემები მოწესრიგდეს და გაკეთდეს და გზა იყოს გავლადი და პრობლემების მოგვარებაზეა ამ წუთში საუბარი.